ადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. გიორგი გაბუნია. მოკლედ. გამარჯობა გიორგი, ესე იგი, ხაიდან ხარ? გიორგი გაბუნია. ყველა გაბუნიას გიორგი რატო ქვია? ჩვენ გვყავს ერთი. მე მეგონა უცეპის გამოდიოდა. მაგრამ იმას ლაშა ქვია, მაგრამ ის გიორგი გაბუნია ხო არის? ხო და ის ლაშა გიორგია, მაგრამ გიორგი აღარ ამბობენ უბრალოდ. იმას რა ქვია? მოგზაურობა როა გადაცემა, იმასაც გიორგი, იმასაც გიორგი გაბუნია. შენს გიორგი გაბუნია. რაბო, შეთქულება არა მე ეგეთი? რავი, არა. შეთახლიცად მე. მოდაშია თვითონ გიორგი გაბუნია, ეს სახელი დაგვარი? კი. არა, ჟღერს ამ სახელი დაგვარი. კარგი. 21 წლის ხარ გიორგი? ორი გაბუნია ვიცი მე მარტო, რომ გიორგი არ ქვია. საცხოვრებელი ადგილი ქუთაისი. დია. იქიდან მოდიხარ თუ თბილისში? არა, არა, თბილისში ვწავლობ. ვწავლობ და ცხოვრობ. კი. ძალიან კარგი. განათლება მაღალი უხვი დაბალი. საქმიანობა ნამუშევარი. კი. ვიმუშავე და მე ვიმუშავე. ნამუშევარი და ეგაში საქმიანობა. სად იმუშავე? ენერგოპრო ჯორჯიაში. უი, რა კარგი, შენიყავი, ქვითრებს თუ გვიწერდი? დედა. საერთო გათიშვა რომ. ასრო არ ვაგებდით ეგ არის. აი მას ჩავკეტავ ახლა კარგად. ხო და მე ადგი და მოღები. ანუ ის აღარ შეიძლება ვინც გიგვი, ანუ ის არის. საყვარელი ეტი კალენდარი. როგიკაკუნებენ ხოლმე რა, მაგრამ აღსნა. საყვარელი ქვეყანა ლიხტენშტაინი. ნუ ქუთაისიდან ვარ და პატარა ქვეყანა ყველა-ყველას ისწრებს. უჯა ქვეყანა ეს პატარა. სულ რამდენიმე კილომეტრია. სიმღერა არ გიყვარს როგორც ჩანს. ნუ საყვარელი სიმღერა არ უწერია. საყვარელი ადამიანი რომელსაც იცნობ ჯემალ ბაღაშვილი. და მერაბ ბოგვერაძე, უი რა კაი. მერაბ ბოგვერაძე იცნობ? ვინა? მერაბ ბოგვერაძე არის. არის ბიჭო. ვინა? არ ვიცი. მამამს აქვია ზაზა. ზაზა ბოგვერაძე ბიჭი. ზაზა ბოგვერაძე. ანუ ესე იგი აქ ანკეტაში რაღაც ცოტა იუმორთან ისა გაქვს. კი, ნუ მიახლოებული. წესი თუ რაღაცა კარგი პროგრამა უნდა გქონდეს. ანკეტიდან გამომდინარე. ნახოთ ერთი რა გვაქვს. ნახოთ, ნახოთ. დავიწყოთ. წარმატებებს გისურვებთ ბატონ გიორგი. აა ბატონო სეხნია წესები ვიცით. თუ აქ არივარგე კურიერში გაგი გადაგიშვებთ. ჩავაწყობთ. დუბლიორად რაღაცას გავაკეთებთ. კარგი, მაშინ წარმატებებს გისურვებთ. შესავალი თუ პირდაპირ? არა, პირდაპირ დავიწყოთ. 3 2 1. ავტობუსის ზღოლისული გარდაცვალების შემდეგ 40 დღე იგივე სამარშრუტო გზით დადის. ბაბუაჩემა ვიაგრადალია, ბებიაჩემა სული. ფიზკულტურის მასწავლებელმა პირველი ღამე ამ სიტყვებით დაასრულა. 3 4 დავამთავრეთ. რობი კუხიანიძის კონცერტზე ბომჟი ფანატებში გაერია და დაიკარგა. ერთ-ერთ გაჭირვებულ ოჯახში ბავშვი სკოლიდან ბინძური ჩანთის და ტანსაცმლის გარეშე დაბრუნდა, მაგრამ მშობლებს არ გაკვირვებიათ, იმიტომ რომ ბავშვი ისეთივე დაბრუნდა, როგორც სახლიდან გაუშვეს. ბათუმში 50 წლის დამსვენებელკა სასტუმროში ოთახები აერია და მისმა დასვენებამ შედეგი გამოიღო. იყარს ეს ჟანრი რა ვქნა. ეს გულშემატკივრების მომყვანია და ეს ე ბატონო, ეს აქვს რა, ესეთი გადაცემითი ისენი აქვს, თუ წლეც კრავენ და მე ეს ტალღა აქეთ მოდის და გვაცინებს. აი ამას გაეცინა. ამას ახველებს მაგარია. მეორე რა იყო? სპაზმი ეგ. მეორე ხონობა რა იყო? მეორე პირველ თავიდან ბაბუაჩემა ვიაგრადალია, ბებიაჩემა სული. მაგის წინა კიდე რაღაც. ავტობუსის ზღოლის სული გარდაცვალების შემდეგ 40 დღე იგივე სამარშრუტო. ხო, იმას გამეცინა მე, მაგრამ არა. და მე გამომეპარა, არა. არა, გულში გამეცინა. ა, გულში სხვა. ფაქტია, რომ არა გულში გაღიმებაზე, შენ 50 ლარი მოიგე. გილოცავ, შენიერ დასაწყისია ვაგრძელებ. ვაგრძელებ. 3 2 1. ჩინური სამზარეულო საიდუმლო ისაა, რომ თუ კერძმა კმენაზე კმენით გიპასუხა, ესე იგი საქონელი სულ ახალია. ჩემი მეზობლის ბავში კომპიუტერულ თამაშებს ისეც უდა თამაშობს, რომ პეს 2014-ში წკლავენ. ფრენბურთის მოთამაშის ქორწილში დედოფლის დაქალები 2 საათი არაძლებდნენ ბუკეტ ძირდავარდის საშუალებას. ვეტერანი ფეხბურთელი დავით კვირკველია მატჩის წინ საქართველოს ჰიმნს ასრულებდა, დაიღალა და პირველი კუპლეტის ბოლოს გამოცვალეს. თუ აფრიკაში ადამიანის ორგანიზმი 80% წყლიდან შედგება, ითვლება, რომ შეძლებული ოჯახიდანაა. დინამო თბილისის სტადიონი ყველაზე ლამაზი სტადიონია ევროპაში, მხოლოდ აქ იზრდებიან იჰები, ვარდები, გვირილები და ასე შემდეგ. უფასო ადვოკატი დამნაშავეს დაეხმარა და ნივთებით ციხემდე მიატანინა. კлауსტრაფობის სვიტრის ჩაცმისას გარკვეული დროის განმავლობაში ყვირის. საცხობის აბა
მოგიმართიე წახ ბაბა ყველა მივიდა მაგრამ ძალიან მომეწონა ეს ხუმრი. განუცნაური იუმორია. წარმოიდგინე უცებ. კი, აი. ვერაიტაა უცებ. აი, აქ რო გამოძრო მოკებო. ბედნიერები. ხო, ეს მომეწონა. თქვა ხუმრობდა მე მართლა მასე ვარ. ეს ჩემზე იყო ეს, ა? განუცნაური იუმორია, აი, აი. სარტულები შევარქვით ამ იუმორში. სარტული იუმორი გაქვს, უბრალოდ ესა გაქვს. ხან ზოგში ზოგი სასაცილო არ არის, მაგრამ რაღაცა მიგნებებია. თქმელია, სამაგერო თქმელი აზრიდებს. კარგი, 100 ლარი შენია. ვაგძელებ. ვაგძელებ, კი. 3 2 1. საცხობის მუშაკი, რომელსაც მუშაობის 28 წლიანი სტაჟი აქვს, ცოლს ზილისას ყოველ 15 წუთში ატრიალებს. იყო ერთი ბიჭი, რომელსაც არავინ არ უყვარდა, არავისთან არ მეგობრობდა და საკუთარ გასვენებაშიც კუბო თვითონ მიქონდა. დოპინგის კომისია ერთი კვირა უკვე რაც თვითფრინავით მისდევს კენიელ მორბენალს, მაგრამ ვერ ეწევა. მახინჯმა გოგონებმა ყველაზე კარგად იციან თუ როგორ გამოიყურება ცელოფანი შიგნიდან. ჟუჟუნამ, რომელმაც მთელი ცხოვრება ფოსტაში გაატარა, სახში შპალერს ენით აკრავს. ლალი მოროშკინა ფუტკრებ... შპალერზე რო არის გადასული. არა, მე ცელოფანი მომეწონა. შიგნიდან რა იცი? შიგნიდან ცელოფანი ძალიან მაგარი იყო. კარგია, 200 ლარი შენია. რა თქმა უნდა, ვაგძელებ სამარს. რო წარმოვიდგინე. აი, რა, რა ციგნი ხარმოსული თუ რა არის? ამდენი. დავიღოპე, დავიღოპე 1000 ლარია გული მიგზნოს. წინ 400 ლარია მოემზადოთ. 3 2 1. ლალი მოროშკინა ფუტკრებმა დაკმინეს და ახლა უფრო ლამაზად გამოიყურება. ქართველმა მეცნიერებმა განაცხადეს, რომ მათ გამოიგონეს მეტალო პლასმასის კარფანჯრები, მაგრამ მე ათ აუხსნეს, რომ გამოგონება და დაყენება ერთიგივე არ არის. ქართული წარმომავლობის ზღარბს ნემსები მკერდზეც ეზრდება. ხელგაოფიანებულმა სტრიპტიზის მოცეკვამე ცეკვისას თავი გაიტეხა. მელოტი ზღარბი ვაშლებს რუკზაკით ატარებს. სოფელ კვალიჩი იპოვეს ზაღლების აღზრდილი ბავშვი, ეს იყო ერთადერთი აღზრდილი ბავშვი სოფელ კვალიჩი. კვალიტი არ გაგიგია. ვარი, კვალიტი რა არა სოფელია. სოფელია ძალიან კარგი, მეგობრები მყავს. კვალიტი არის ესე. ვარი, ვიცი სოფელი ვარი. კვალიტი არის სოფელი. ზესტაფონში მიკახოს. ბლები. ხო, ბალი იზდება კარგად, ბალი. ბალი იზდება კიდე, ეს ბავშვი რა. ბავშვი გაიზარდა გამეცინა. არა, მე იმიტომ მე ვერ მიხვდი მაგ. აი, ძალიან გამეცინა ფაქტია. 400 ლარი შენია. წინ 1000 ლარია. თამაშო, უშ შენ გაიხარე. აპლოდისმენტები ამ სიტარამეს. მოემზადოთ 3 2 1. ქართველ ფეხბურთელს თორნიკე ოქრიაშვილს წელს კარიერული წინსვლა ჰქონდა, მისმა სამშენებლო კომპანიამ ტენდერი მოიგო. დავაპირდი და მივხვდი, რომ ჩიტი ზამთარში ძალიან დაბლა, თუ დაფრინავს, ესე გაყინულია და მისით ბავშვები თამაშობენ. სენსაცია, მადონა დუეტში იმღერებს გიას ტურამელაშვილთან ერთად. ეს გადაწყვეტილება მიიღო ნიუ-იორკის სასამართლომ, არა და მადონას ადვოკატები კლიენტის სიკვდილის დასჯას ითხოვდნენ. კორეის ერთ-ერთ სკოლაში უკვე მესამე წელია, რაც შეუმჩნევლად სწავლობს იაპონელი ბავშვი. ამ ქართველი ზოროს დაჭერა ძალიან იოლია, იმიტომ რომ კედელზე სახელ ვახტანგის დაწერა ძალიან ბევრი დრო ჭირდება. ვატიკანში კოღუების შემდეგი მიმდევრობით კვენენ ადამიანებს, შუბლი, მუცელი, მარცხენა მხარე და მარჯვენა მხარე. ოპტიმისტმა მეოცე სართულიდან გადმოხტომა გადაწყვიტა. კითხვა, რომელ სართულზე გახდება ის პესიმისტი? ტიპი ისეთი ენაბლუ იყო, რომ მეტყველების ახალი სავარჯიშო მოიგონა. ძალიან ღარიბ ოჯახში ჩხუბის დროს პლასმასის თეფშებს ჭმუჭნიან. ქუთაისი ისეთი კულტურული ქალაქია, რომ... კარგი, რატო არ გაგეცინათ რა? შენ მოიგდაგეთ ქუთაისელია. ხო და მე ახლა იმას ვფიქრობ. შედა გენახულება ჩახვა შენ სოფელში და მე რო ვეღარ ჩავალ ქუთაისში. არა, მე ძალიან გული დამწყდა მართლა ესე შემთხვევა, რა, აი ძალიან. მე რომ მანდ ვდარიყავი, აუცილებლად გავიცინე. იუმორი არის. მე არ გეყვირო შენ ახლა მანდ გიწერე იუმორია, ეს იუმორია. კი არის. უბრალოდ რა არის, იცი? იუმორი არის როგორი, იცი? იუმორი უსმენ, შეიძლება გაგეღიმო, შეიძლება არ გაგეღიმო, მაგრამ ხვდები რომ იუმორია რა. აი ესეთი ხუმრობები ქონდა. ანუ ის რომ აი აუცილებელია რომ ოდესაც უკვე აი ესეთ ამ ეტაპზე მივიდივართ 1000 ლარიანზე უკვე ძალიან ანუ იუმორი რო შევადაროთ რა პრიმიტიულად რო თქვათ რო შევადაროთ რამე საქონელს ან რაღაცას თქვათ ხო რო ყიდი 1000 ლარიანი ცოტა უფრო კაი უნდა იყოს ვიდრე თქვათ 200 ლარზე რო გამეცინება იქ შეიძლება რაღაცა და 1000 ლარზე რო მიდიხარ იმიტომ ოდესაც 400 ლარიანზე გაქვს და 200 ლარიანზე კარგი ბომბა ხუმრობა
და 1000-იანში არა გაკ შესაბამისად უკვე ჩვენი ემოცია არ არის ეს შესაბამისი და მიხვდით ძალიან გული დამწუდა თუმცა ეს არ ნიშნავს არაფერს დღეს შენ ბრძოლა წააგე მაგრამ თავი რომი წინ არის კარგი აი ვანოს დავეთანხმები რომ მართლა იყო ყველა იუმორი მაგრამ აცადეთ ადამიანს ეს ადამიანი დაბრუნდება კი 21 წელს ხარ დიდი მადლობა რომ მოხვედი აპლოდისმენტებით გავაცილე